თქვენ ხართ მცველები და მშენებლები დემოკრატიის. მე გეუბნებით, რომ ტყუილია თქვენი დემოკრატია და ტყუილს იცავთ. ტყუილს იცავთ და ტყუილა დაშენებთ. ტყუილა დაშენებთ იმას, რაც თქვენ სულზე უფრო მახინჯია საძირკვლიდან ბოლო აკურამდე. თქვენ გეშინიათ და შიშდესავთ. ჩვენ არ გეშინია და ჩვენ გხდით ნიღბებს. არა, ნიღბები მოხსნილი გაქვთ უკვე. ჩვენ გხდით თქვენივე შიშის მონად და გიწოდებთ ნაგავს. და მოგხვედ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველო. ჩვენ ვართ საქართველო და ჩვენ ვითხოვთ ცვლილებებს, ვითხოვთ გადადგომებს, არა თანამდებობებიდან, არამედ ჭკუიდან. ვითხოვთ ცვლილებებს თქვენს ბინძურ ტვინში, ვითხოვთ პატიებას და მუხლებში ჩავარდნას. ვითხოვთ გეშინოდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველო და თქვენ კიდევ თანამდებობები და მუდმივი შიში თანამდებობების დაკარგვის. ჩვენ ერი ვართ, ჩვენ ხალხი ვართ. თქვენ კიდევ გასუქებული საჯდომები რბილ სავარძლებში. ჩვენ ვართ საქართველო. თქვენ კიდევ საარჩევნო ნომერი მხოლოდ და ცრუკერპი დემოკრატიის. თქვენგან მოდის სიმყრალე და თქვენ თესავთ სიმყრალის ქუჩებსა და მინდვრებში. თქვენ მარადიული პარანოია გჭირთ. თქვენ დაიკარგეთ და საკუთარ თავს ეძებთ. ჩვენ გეუბნებით, რომ სანაგვეზია თქვენი ადგილი და არა ამ ქვეყნის სათავეში. თქვენი ადგილი სანაგვეზია, სანაგვეზე ჯოჯოხეთის კართან. ჩვენ ვართ საქართველო. That's quite.